სასიკვდილო ტური შატილში ტურისტული კომპანია რომლის მიერ ორგანიზებული ტური ავტოკატასტროფით დასრულდა ირკვევა რომ ბევრი უკმაყოფილო მომხმარებელი ყავს სოციალურ ქსელებში არაერთი მომხმარებელი წერს რომ Traveler G არიცავდა უსაფრთხოების ნორმებს და ხშირ შემთხვევაში გაუმართავი ავტომობილით სარგებლობდნენ შიდა ტურიზმში არსებულ პრობლემებზე მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაცია საუბრობს და განმარტავენ რომ არ არსებობს რეგულაციები რომელიც უსაფრთხოებას უზრუნველყოფს Traveler G მუდმივად გამოირჩეოდა უპასუხის მგებლობით, ყოველთვის ორიენტირებული იყო დაბალ ფასებზე და ცდილობდა ხალხი ამით მოეზიდა. სამაგიეროდ იყო მუდმივად გაუმართავი ტრანსპორტი და დაუგეგმავი ტური. Turistul compania Traveler G, რომლის მიკროავტობუსი ჩატილის გზიდან გადავარდა, არაერთი უკმაყოფილო მომხმარებელი ჰყავს. კომპანიასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში რამდენიმე მომხმარებლის ნეგატიური შინაარსის ინფორმაცია ვრცელდება. უკმაყოფილო მომხმარებლები ამბობენ, რომ კომპანია უსაფრთხოების ნორმებს არიცავდა. ისინი წერენ, რომ ტრანსპორტი, რომელიცაც ტურში გადაადგილდებოდნენ, ხშირ შემთხვევაში გაუმართავ მდგომარეობაში იყო. Traveler G-ის მომხმარებლები ტურის არაორგანიზებულობა that sauproben ძალიან ბევრი ინფო მაქვს ამ კომპანიაზე და ძალიან უპასუხისმგებლო ტურისტულია კი არა და დარეგისტრირებულიც არ აქვთ კომპანია და რამდენს მოუტეხეს ათასობით ლარი მე პირადად ისეთი ცხარეცრემლებით მატირა ერთ-ერთმა დამფუძნებელმა რა დამავიწყებს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით კი მიკროავტობუსს რომლითაც ტურის მონაწილეები გადაადგილდებოდნენ ტექდათვალიერება არ ჰქონდა გავლილი ავტობუსთან მიმართებაში ჩემი ინფორმაციით, რაც ახლახანს მივიღე, ტექინსპექტირება არ აქვს გავლილი. მიკროავტობუსი შეიძლება გახდეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორიც. რომ ტექინსპექტირება ამ სატრანსპორტო საშუალებას არ აქვს გავლილი, თვენახევრის ვადა ქონდა გადაცილებული. როგორ მოახერხა თვენახევრის განმავლობაში სატრანსპორტო საშუალება ტექინსპექტირების გარეშე ჩვენ გზებზე გადაადგილება? შიდა ტურიზმში არსებულ პრობლემებზე საუბრობს მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაციაც. ანრი რობაკიძე ამბობს, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა რეგულაციების არარსებობაა. ფედერაციის ხელმძღვანელი გვიყვება, რომ დღეს ნებისმიერ მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა მსგავსი სამგზაურო შიდა მარშრუტი შეადგინოს. მისი თქმით, სწორედ რეგულაციები და კანონის არარსებობას უკავშირდება უმეტესი ტურისტული კომპანიების დაბალი ხარისხი, რაც ხშირად ცუდი შედეგებით მთავრდება. სამწუხაროდ აბსოლუტურად ყველა ადამიანს თქვენს მათ შორის შეგიძლიათ Facebook-ზე მარტივად გახსნათ გვერდი, რომელ გვერდსაც დაარქვებთ იმ სახელს, რომელიც თქვენ გნებავთ და უბრალოდ დაწერთ რომ ხვალ აპირებთ ტურისტის გაკეთებას და ვერავინ ამას უბრალოდ ვერ აგიკრძალოთ, იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი რეგულაცია, შესაბამისად ყველაზე დამაზიანებელი სწორედ ეს მომენტია ამ დარგში, რაც ჯერჯერობით მოუგვარებელია და მგონია რომ უახლეს მომავალში უნდა დაიწყოს ამაზე მსჯელობა. შიდა ტურიზმის ერთ-ერთ პრობლემად საგზაო უსაფრთხოების არარსებობას ასახელებენ ექსპერტები. მათი თქმით, ქვეყანაში საგზაო უსაფრთხოების სისტემა არ არსებობს. მათი განცხადებით ხელისუფლება არც ერთ რეკომენდაციას არ ითვალისწინებს. ექსპერტები ფიქრობენ, რომ რეგულაციები ტურიზმის ადმინისტრაციამ უნდა დააწესოს. აქ არის საუბარი მარტივ უსაფრთხოების სტანდარტებზე, რაზე რომ რატო არისო ეს მანქანა რომელიც წავიდა, რა ქვია, გადაყავდა, ჯერ გადატვირთული რო იყო, მეორე თვენახევრი წინ ქონდა დასრულებული ტექსტი შემოწმება. რატო ოპერირებდა ესეთი ავტომანქანა? თუ კანონი იქნებოდა და რეგულაცია ხო ვერ წავიდოდა, ხო? ტურ ოპერატორი თუ არის და ამ სფეროშია, მან უსაფრთხოების სტანდარტები რამდენიმე მინიმალური 3-5 სტანდარტი უნდა დაიცვას და რა თქმა უნდა ეს სტანდარტები უნდა დააწესოს ტურიზმის ადმინისტრაციამ. საქართველოში მიტოვებულია სახელმწიფო მხრიდან ისეთი საავტომობილო გზები, როგორც არის თუშეთის მაღალმთიანი საავტომობილო გზა, როგორც არის გუშინ ტერიტორიაზე განხორციელებული ავტოსაგზაო შემთხვევის მიმდებარე ტერიტორია, მაღალმთიანი აჭარა და ასე შემდეგ, ანუ სადაც ჩვენ გვაქვს მაღალი საფრთხეები, სადაც ჩვენ გვაქვს ინფრასტრუქტურა, რომელიც თავისთავად წარმოადგენს უკვე საფრთხეს, რომ შეიძლება მოხდეს პროვოცირება ავტოსაგზაო შემთხვევის, იქ არანაირი მონიტორინგი არ მიმდინარეობს, სახელმწიფო მხრიდან არანაირი ღონისძიებები არ ტარდება. რა პასუხი აქვს შესაბამის უწყებებს უცნობია. ფორმულა ნიუსის არაერთი მცდელობის მიუხედავად, დღეს არც ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასა და არც გზების დეპარტამენტში კომენტარი არ გააკეთეს.